ძლიერმა წვიმამ და ქარმა ცაგერის რაიონის 12 სოფელი დააზარა, რამდენიმე სახლს გადახდილი აქვს სახურავი, დაზიანებულია სასოფლო სამეურნეო სავარგულები. ამ დროისთვის ცაგერის მუნიციპალიტეტში შექმნილია სტიქიის დამთვლელი კომისია, რომელიც ზარალს ადგენს. არც წვიმაზე მოსულა, არც არაფერი არა, უცბა დამოვარდა ქარი, მოტეხა ხეები, დაანგრია სახლს უკანა მხარე, მთლიანად მოხადა და თელეღამე წვიმაც ჩამოდიოდა, მოგვისპო ყველაფერი, გაგვიტიალე, ქარბურბალა დატრიალდა და ისეთ საშინელი ხმები იყო, რა ბავშვები კივილით იღებდნენ ყველაფერს და მერე ნიაღვარი წამოვიდა, მთელი ღამე წვიმდა, სახლი წყლით გაგვებსო. მუნიციპალიტეტის რამოდენიმე თემში 11 სოფელი დააზარალა, ჯგუფი შექმნილი არის, მუდმივმოქმედი ორი ჯგუფი გასული არის თელ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და ვფიქრობ, შემდეგ დღის ბოლოს გვექნება ყველა სახლის შესახებ ინფორმაცია.